მადლობა თამარს. თამარ ბუბაშვილი საუბრობდა ქრონიკის ეთერში სტრასბურგიდან. ირაკლი ღარიბაშვილი ევროპელ დეპუტატებს წერილს უგზავნის და ქართველი ხალხის სახელით მხარდაჭერისთვის მადლობას უხდის. ციტატა გზავნილიდან. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება უზრუნველყოფს გადამწყვეტი მნიშვნელობის ბაზას რეფორმების გასაგრძელებლად, ხოლო ევროინტეგრაციის გაღრმავების პერსპექტივა არის ის მიზანი, რომლის მიღწევისთვისაც საქართველოს მოქალაქეები და მათი ლიდერები მზად არიან იბრძოლონ. ციტატის დასასრული. ახლა თინა ხიდაშელი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და ევროპასთან უფრო მჭიდროდ ახლოებაზე ვისაუბრებთ ჩვენ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო თინა. მოგესალმებით, თინა. დიდი ალბათობით რატიფიცირების პროცესს ევროპარლამენტში საფრთხე არ ემუქრება, მაგრამ ევროპელი დეპუტატები საქართველოზე რეზოლუციის მიღებას გეგმავენ და რა მოლოდინი აქვს უმრავლესობას, რამდენად მწვავე შინაარსი ექნება ამ რეზოლუციას საქართველოს ხელისუფლებისთვის? კი, რატიფიკაციას დარწმუნებული ვარ, არანაირი საფრთხე არ ემუქრება. მისი მედიც კი მაქვს, რომ ყველა კონსენსუსით იქნება მიღებული და რაიმე რომელიმე ჯგუფის მხრიდან წინააღმდეგობას არ შეხვდება. სარატიფიკაციო დოკუმენტს, როგორც წესი, ყოველთვის მოსდევს რეზოლუცია. ეს ჩვეულებრივი პროცედურა არის, ასევე ამაში თუ ჩვეულო არაფერია. თავად რეზოლუციის ტექსტი შეგვიძლია პირობითად სამ ნაწილად გავყოთ და შესაბამისად ყველა მიმართულებასთან დაკავშირებით სხვადასხვა ტიპის მოლოდინები არსებობს. პირველი, ეს არის ტექსტის ნაწილი, რომელიც უშუალოდ სარატიფიკაციო დოკუმენტს ეხება და აქ პრაქტიკულად აქ ყველაფერი წესრიგშია და პრაქტიკულად ყველაფერი იქნება იმავე კონტექსტით, როგორც არის თავად დოკუმენტი. მეორე ნაწილი, ეს რომელიც ჩემთვის პირადად ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, აქტუალურია და სადაც ყველაზე მეტი შრომა ჩადო ქართულმა სახელმწიფომ, ეს არის ჩვენი არაკეთილმეზობლის მიერ ლობირებული ნაწილები, ცვლილებების, სხვადასხვა მუხლების დებულებების რეზოლუციიდან ამოღების მოთხოვნით, რომელიც საკმაოდ სახიფათოა, დიდი მედი მაქვს უმ ევროპარლამენტში მხარდაჭერას ვერ მოიპოვებს და ამ ერთი ჯგუფის, ეგრეთ წოდებული ევროსკეპტიკოსების ინტერესის სფეროდ დარჩება და სხვა ფრაქციების განმას მხარდაჭერა არ ექნება, ამაში პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ, თუმცა ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო სერიოზული ნაწილი პრობლემების. მაგალითად, ამ ცვლილებების მიხედვით ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით პრაქტიკულად ნულოვან მდგომარეობაში დავრჩებოდით, იგივე თავისუფალ ვაჭრობასთან მიმართებაში პრობლემები იქნებოდა. სამხრეთსა და სამხრეთ ოსეთში ევროკავშირის საქმიანობასთან დაკავშირებით ასევე ნულოვან მდგომარეობას ითხოვდნენ ისინი, რომ აი თითქოს ის უკვე აღარ არის საქართველო და ამიტომ იქ არაფერი აღარ ესაქმება ევროკავშირს და მსგავსი ტიპის აბსურდული დებულებები იყო ძალიან ბევრი. კიდევ ერთხელ ამბობ, ცვლილებები არსებობს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მათ მხარდაჭერა არ ექნება. და მესამე პაკ ნაწილი არის ეგრეთ წოდებული, როგორც ჩვენს ოპონენტებს უყვართ ხოლმე თქვა, შეჩერებული სამართალთან დაკავშირებული დებულებები, რომელიც სიმართლე გითხრათ, ამ წუთის მდგომარეობით რთული სათქმელია საბოლოო ჯამში ხვალ რასახეს მიიღებს, მაგრამ ის, რაც ამ წუთის მდგომარეობით წერია ტექსტში, მოწოდებები სამართლიან სასამართლოზე, მოწოდებები პოლიტიკურად დაუინტერესებელ საქმის წარმოებას და ასე შემდეგ, სრულიად ნორმალურია, გასაგებია და ამასთან მე პირადად არანაირი პრობლემა არ მაქვს. ჩვენც ვიზიარებთ ამ მოწოდებებს და სწორედ ამის ემსახურება სასამართლო რეფორმების ის რამოდენიმე ტალღიანი პროცესი, რომელიც საქართველოს პარლამენტის და იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლობით მიმდინარეობს. კარგი, ქალბატონო თინა, სტრასბურგი ერთგვარ ფორუმად იქცა, სადაც ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები ცდილობენ დაამტკიცონ უპირატესობა დღევანდელ ხელისუფლებაზე. რა გავლენას იქონიებს მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა ევროპარლამენტში ქვეყნისთვის ამ მნიშვნელოვანი დოკუმენტის რატიფიცირების ფონზე და მოქმედი პრეზიდენტის იქ ყოფნა გაანეიტრალებს თუ არა ყოფილი პრეზიდენტის აქტიურობის შესაძლო შედეგებს? მე არ მაქვს ინფორმაცია, რომ მიხეილ სააკაშვილი გამოდის ევროპარლამენტში. ეს ვინმე დაადასტურა გარდა მიხეილ სააკაშვილის? ვიწეულია და შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ მას სიტყვასაც მისცემს. არა, ეს ესეთი ავტომატურად არ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ მის მიწოდების სტატუსით წელდება ინფორმაცია და დაზუსტებით ვერ გეტყვით ამას ნამდვილად. სულ რამოდენიმე წუთის წინ გავრცელა განცხადება ევროკავშირის წარმომადგენლობამ საქართველოს, რომელმაც თქვა, რომ მას საერთოდ არ აქვს ამის შესახებ ინფორმაცია. ევროპარლამენტი ეს ძალიან გახსნილი ორგანიზაცია, ისევე როგორც ნებისმიერი ქვეყნის პარლამენტი და მის ხდომებზე დასწრების უფლება ნებისმიერ ადამიანს აქვს შესაბამისი მოთხოვნის გაკეთების შემთხვევაში. ამიტომ მიხეილ სააკაშვილი ესწრება მას, როგორც ენთუზიასტი საქართველოს მოქალაქე, რომელსაც უნდა რომ ქვეყნისთვის ასეთ მნიშვნელოვან მომენტში მონაწილეობა მიიღოს და მონაწილე იყოს ამ პროცესის, თუ ესწრება რაიმე სპეციალური სტატუსით, ეს ჩვენ არ ვიცით. მე პირადად ამის შესახებ არ მაქვს ამ წუთას ინფორმაცია, ამიტომ ეს არ არის ყველაზე მთავარი. მთავარი და მნიშვნელოვანი ის არის, რომ საქართველოს პრეზიდენტი იქნება იქ ხვალ ამ რატიფიკაციას დაესწრება და
ეს თავისთავად ბუნებრივია, რომ კიდევ უფრო მეტად ხარმეთ ხაზგასმას აკეთებს ამ პროცესის მნიშვნელობისთვის ქვეყნისთვის. მე ბევრი გაუგებრობა იყო ამ დღეების განმავლობაში და პატარა განმარტება მინდა გავაკეთო. ეს არის საპარლამენტო ცხოვრების ნაწილი, ასე ვთქვათ, ევროპარლამენტში რეზოლუციაზე და რატიფიკაციაზე საუბარი. შესაბამისად ის, რომ იქ საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები არ არიან, ეს სწორია და ნორმალურია, იმიტომ რომ მათ ამ წუთას რაიმე სპეციალური სტატუსი იქ ვერ ექნებოდათ. ევროპარლამენტში იმყოფება უკვე რამოდენიმე დღეა ბატონი თედო ჯაფარიძე, კომიტეტის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე ვიკა დოლიძე, ჩადის დღეს თუ არ ვცდები, რომელიც მანამდე ლატვიაში იყო და რიგი სამითან დაკავშირებით აწარმოებდა იქ მოლაპარაკებებს. უნდა ყოფილიყო ხდომაზე გამოსულიყო დავით სუფაშვილი სამწუხაროდ სრულიად პოლიტიკის გადამოუკიდებელი მიზეზების გამო მან ეს ვერ მოახერხა. ამიტომ არის, რომ იქ არ არიან აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები, მაგრამ ქვეყნის პრეზიდენტი როგორც სახელმწიფოს მეთაური ხაზგასმას აკეთებს თავისი დასწრებით ამ პროცესის მნიშვნელობის. დიდი მადლობა, თინა ხიდაშელი ვერთობოდა პირდაპირ ეთერში.